მიკროფონი, როგორც ატყობთ, აქ აღარ ვარ ერთ პეტლიჩკას. და მაქვს ინტერკომზე დაკავშირებული რა. და მგონი შედარებით უკეთ ისმის ჩემი, ხო, ვიდრე აქამდე ისმოდა. აი ეს ბოლო დღეები მაღამე რა ჩავიცვა. მოკლე სახელობიანებს ვიცვავ ცივა. ვრცელ სახელობიანებს ვიცვავ მსხელა. ეხლა მოვიხურე ეს რა, ჟაკეტი, რომ შემცვიდეს მერე იმას რა ქვია. მოვიჩვერებ. მარცხნივ კი არა მაქვს, იმიტომ რომ აი ეს ბუდე რაც არის ეს ვერ ვიშოვებ პირისად რა. თუ ვინმეს გაქვთ, მომწერეთ ვიყიდი. მართლა არ ვღადაობ. იმიტომ რომ ვერ სადვე ვერ ვნახე, აი ეს ბუდე არ არის არსად საერთოდ. ვიდრე ჩამოყავს რეიზიარების კუთ-კუთში, რავი, 1000 ვნახე. და ვერც მიკეთებენ, იმიტომ რომ ეს ბუდე არის გამოხერხული. ეს ჩემი ესე იყოს ვიდრე მომდროს შუაგზაში მე ცალკე. აი ჩვენ ეხლა რას აკეთებთ ძმა? აი ბენზინი ჯერ არ ჩავასხავ, მერე ჩავასხავ. ეხლა ჯერჯერობით ეს მეყოფა. მოპერძე რო ზიხარ, ერთი 10 ჯერ 20 ჯერ იქით უნდა იყო რომ რა ხდება, რომ წინასწარ გათვალო როდის დაამუხუნჭო. რაღაც სამარიანი მოვიდა მეზარება, ხო? ამას არავია. არც ვიცი რა არის. ესე იგი, პირველი შეკვეთა ავიღე. რონის პიცან მაქვს 8 და რაღაცად უნივერსიტეტის ქუჩისკენ, პოლიტკოვსკაიაზე რა. ეხლა ავიღებ რონის პიცას და დავაჭარბე, რომ იქით. არც ცივა, არც ცხელა. ოდნავ ცივა, ოდნავ, ძალიან ძალიან ოდნავ ცივა. და მალე მოვიცავ ალბათ ვრცელსახელობიანებს, თორე ესე მე დიდხანს ვერ გავქაჩო. რა კაია, კაბელი რო აღარ კაბელის შეერთება რო აღარ მჭირდება. ეხლა არ მჯერა რომ სახლში მივალ და ისე ჩავყრი ვიდეოს დავმონტაჟებ, რომ არ დამჭირდება სინქრონიზაცია ვიდეოების. ნუ საუნდთან რა. ეგ იყო პრობლემა, რომ მაგის გამო მჭირდებოდა ძალიან დიდხანს მონტაჟი რა, რეალურად. მეგობარო, რამდენი კუბიანია? 1200-ია? აი ავიძე. ჩემი კაცი. 1200. ოჰოჰო, ჩემი, მეც მინდა. გამარჯოს. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. გამარჯობა. აჰა. ო. მომაბა კიდე რაღაც ბიჭო. არიანი? ვეიპრომიდან. დავაი ავიღოთ. ხარიანი ვეიპრომი მაჭამს. ეხა ისე უკან უნდა წავიდე, მე ვარდიულით წავალ და ეგრე ჩავალ ჯობია თორე. ყვილა დავიგრძელებ ნაადრე. პრომი ეხა რამე ის დიდი რო ყოფილიყო, ალბათ არ ავიღებდი. იმიტომ რომ მე აღარ ეტევა რა. ჩანთაში. და ეს ვეიპრომი პატარა რაღაცა იქნება წასაღები, მეტი არაფერი ისეთი არ იქნება. კალანდაძე, კალანდაძე, ჯერ მზად არ არის. ხო, ეგრე უწერიათ ყოველ შემთხვევაში, რომ მზად არ არის. ეს არის. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. 81 წამით, აი ეს არის თქვენი მადლობა. მადლობა. ამას უკვე ისე დავდებ, არაფერი რომ მოვიდეს ზევით. თავი არ დამეკარგეთ. წავედით! აბა არ მინდა რომ ვიზავე დავიფარო, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ნორმალურად ვერაფერს. რას აკეთებს აი ეს პირი? რა მის მიყვარს. არა ჩემი მოპედი რო უფრო ჩქარა დადიოდეს, უფრო შემიყვარდებოდა. იმიტომ რომ ბევრ სიტუაციაში ვატყობ რომ არ მყოფნის ძალა. აი ძალიან ბევრ სიტუაციაში. და ღამე ძალიან მეშინია ხოლმე მოტოების უკან რომ მოდიან რა, იმიტომ რომ მაგათ მე ვერ ვხედავ ეგრე მალე. და არც ველოდები ხოლმე. მანქანები დიდები არიან ჩანან და მოტოები ვერა. იმიტომ რომ მაქვს მაგის პრაქტიკა მოტომ დამარტყა. ჩემ ცხოვრებაში ავარია არ მქონია მოტომ დამარტყა. და ეს ადგილი ძალიან საშიშია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ატრიალებს ხოლმე. ცითი მოვლინა მეორე მხარეს. აქ უნდა შევხვიო, აი აგერ. აი პინი კარგადაა დასმული ძალიან. გამარჯობა, ვეიპრომი თქვენია ხო? არაფერს. უფ. ნუ დავანებო თავისი გარეს. მეოთხეზე ვადი და ვერ ვთქობ იმის. ნუ ძალიან გემრიელი სუნია. არავინ არ მოდის, წავედით. მე იმის მიკვირს, რომ ხალხმა კიდე არ იცის ბასთანებზე რო შეუძლიათ მოპედებს სიარული. ფაინთ ეხა. აქ GoPro გაითიშა, შეკვეთა დავტოვე და ეხა ვაგრძელებ ისევ პოლიტკოვსკაიაზე ვარ, ოღონდ სხვა შეკვეთას ვიღებ და მაქედან გრძელდება ვიდეო. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა აი. მადლობა. ავიღეთ. კერძო ბინაში მიმაქვს სავარაუდოდ ძალიან კაია. ბევრი ჩალი ჩამოიწევს. აუ რას აკეთებენ ბიჭო? არა ცოტა არ იყოს მეზარება გამოცვა. კარგი გადაცმა. აი რომ მომყინავს მე რომ გავცვიდები მერე ჩავიცვამ მე უჭველი რა. აი ეს შუქნიშანი რამენაირად უნდა გადააკეთონ, იმიტომ რომ იქიდან რომ მოდიან ესენი მერე უხვევენ. ჩემი ზოლი რო უხვევს ისინი აქეთ მოდიან. და კაროჩე სანამ მწვანიანი თემა აქ უნდა გაიარო ხოლმე რა. უკან მომყვება მანქანა და აი ყველაფრის ხმა აქვს. დისკის, მოტორის. მე მგონია რომ ჩემგან მოდის ეხლა. ო, სხვათა შორის ახალი სამაგრე ვიყიდე ტელეფონის. არარეალურად კომფორტულია. ამას დავაჭერ ეგრევე ძვრება და რო ჩავდებ ეგრევე იხურება. ახ შენ. აქ უნდა ჩავაგდე? აქ ხარ. სად რა ის გასასვლელი აქ არის? ხრეშიანი გზაა ბიჭო. აი, იმედია სწორედ გამოდივარ. აქ უნდა ჩავიდე. ა მერე მოვტრიალდე? თუ რა უნდა გავაკეთო, თუ ვერ გავიგე. ახ. აუ, სად დავდივარ? აუ, აქ გული მიგზნობს რომ გზა არა. აუ, რაც არა ძალიან ცუდი გზაა, გზა კი არა, მაგ შახე რიგი ორი ერთი. ანუ აქ როგორ უნდა გავიდე? What the fuck? ანუ არ არის აქ გზა და არა, აქ არ წავალ მე ძმაო. აჩ. ხო არის გზა? აი ეტყობა არა, მანქანა აყენია. აქედან წავალ ეს. არა, ძალიან ცუდი გზაა ბოს. ო, სად ვარ ბიჭო? ჩემი აი. კაი, ანუ აქ უნდა შევიდე ხა. იქ სულ პირდაპირ უნდა ვიარო. ოკეი. თან მგონია საშინელებათა ფილმში. მონიშნულება ეს არის. გამარჯობა, კურიერი ვარ, ეხლა ვარ მე-12 ბინის ჭიშკართან. აა, მოხვდით უკვე? კი. აი ჭიშკარი რო არის მე-12 კორპუსთან თუ როგორც არის. გამარჯობა, გემრიელობა. თუ ის იქიდან გავალ, იქიდან მხრიდან? კი, აქედან მოგიყვანათ? ხო. აქ ძალიან ცუდი გზაა. აი იქიდან გავალ ანუ? კი, ესე იგი პირდაპირ გადი, მარცხნივ ავხვიდე მარცხნივ და იქ ჩახვალ საიდან. ოკეი, აი მადლობა. დავნებს ჩავრთავ. რომ არ ჩანს კარგად. რა ჩასავარდნია. ოპა. აქედან გზა კი ვიცი უკვე. ესე Green Town-ში ჩავალ და იქიდან გავალ ჩვეულებრივ. აი მე ეხლა უნდა კამერა გავთიშო, სიგარეტი მოვწიო და გამოვიცვალო. ეგ მაქვს გეგმაში, სანამ ჩავაღწევ ცენტრისკენ. არა, არ უნდა. დიახ, გამარჯობა. ცენტრისკენ. როგორ? თავიდან მითხარით? არა, არ მაქვს. რატო არა? კი. თუ გინდა გადავამოწმოთ, არაა პრობლემა. ეხლა პიკაპის პოლიციასთან გაუთარებლად არ არის რა. აუ, რამდენია ბიჭო ეს პოლიციელები დაწოლილი. ოპა, ჩავოჭირეთ. აღჩინე. პირველად გამაჩერა, არა, მეორედ გამაჩერა პოლიციამ რაც მოკვდი ვიყიდე. მანქანა მეყავდა 50 კუბიანი. და 50 კუბიანზე რო ვიჯექი, სულ მაჩერებდნენ, ანუ კვირაში სამჯერ მაჩერებდნენ რა. არ ვიცი რასთან დაკავშირებულია ეგ, მაგრამ ფაქტი ფაქტია. მანქანას მივაყენებ ეხლა და მოვუწევ რაღაცა მაინც. მოდი. ნეტა ჩემი ხმა ისმის ეხლა მანამდე რაღაც არა მგონია. ვაფშე არაფერი არ შემოსულა. არ ვიცი. აი აქამდე ვარ ჩამოსული და კიდევ არაფერი არ მოვუციე. აი საზიზღარი გზა არის, საზიზღარი. რატო არ აგებენ აქ ასფალტს ვერ ხვდები. რაც მახსოვს ეს გზა სულ ისე. აი ყველა ეხლა ამადი. რაღაც 7 ლარი მოვიდა კავაი სუში. მე მაქვს ვახტრიონზე, არის შარტავასკენ. არ ვიცი ზუსტად სად არის. აი წავა ის ჩავა. კავაი სუში. კავაი სუში ეს არის. მოკაცრავად 003 მინდა. ო. კაი, წავედით. წავხელო წეს მარ ტმევინებს ეს ხო არა. აუ რა კომფორტულია პროსტა, ანუ აი ეს კაბელი მკლავდა ძმაო, აი. კაბელმა შემიკლო. წავედი ძოვით. გაგვეტარეთ ხალხო, გაგვეტარეთ, გამოტანე, გამოტანე, გამოტანე. აა მადლობა. აი ნუ მოვედით რა თითქოს. 10 წუთი, აუ არასწორად მოვედი. უეჭველითა. ამ პენია ცუდად დასმული, არ ვიცი. აქ მეტი გზა არ იქნება. აი. ავაჯით. აი ეს კორპუსი უნდა იყოს რა. ეს კორპუსი უნდა იყოს. 12 ნომერია? აა ხო, ეს არის. გამარჯობა, თქვენი არის ვოლტი? გემრიელად. არაფერს. ჩეკი ჩანი წავიღოთ. 4 წუთში იქნება. და ისევ პოლიტკოვსკაიასკენ მიმაქვს რა. ჯეკი ჩანი არის ბახტარიანოზე. აქვე ჩავალ ისე, ავიღებ ჯეკი ჩანს და დავაწევი აა აი ქავთარაძეზე? აა უკვე მზად არის. აი ანუ უნდა ვიჩქაროთ. ესე GoPro ხო ჩართულია, იმედი მაქვს. ხო? არ ვნახო. არა, ჩართულია იწერს. აი ღამე თუ კაი ამინდია, ჩემთვის არის იდეალური მუშაობა რა, იმიტომ რომ არც საცობები, არაფერი ისეთი არ არის. მთავარია მუშაობა იყოს. თორე დიდად მზის მოყვარული მე არა ვარ. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა? ეს არის? აი მე რაზე თქო ვერ გავიგე. ურთოთ წავედით. აუ ეხე ჟაკეტშიც მცივა რა. არა ისე დაბალი ტემპერატურა არ არის. რომ მციოდე ჟაკეტშიც. ვინმეს მართლა რეიზიარზე მარცხენა მხარის ის თუ გაქვთ ეს რა, აი ეს ბუდე. ჩემი ხმიანად გეხვეწებით, იმიტომ რომ არ იშოვება არად ვაფშე. აი გამოვატაროთ ქვეითები. ო, აგერ უნდა შევხვიო ეხლა მე. აგერ შევედით. ალო. გამარჯობა, კურიერი ვარ, მესამე სადარბაზოსთან ვარ და კოდი რომ მითხრათ? არა, ეს კორპუსი არ არის, მაგის მოპირდაპირე კორპუსი არის, უკენა დაწერია 11. ამის მოპირდაპირე? 53 კორპუსი ხართ, ხო? ხო, ალბათ არ ვიცი, ანუ პინი სადაც იყო დასმული, მან მოვედი და ამის მოპირდაპირედ ხო ვარ, მოპირდაპირედ გადმოვალ მაშინ. ბადი და იმ მოპირდაპირე კორპუსი არის, ანუ იქით არა. ხო, მივხვდი, კი. მეორე 11 აწერია კორპუსს, მაგრამ მეორე არის და მესამე სადარბაზო არის ეგ. მანე არ არის გაკეთილი. ოკეი. აი. აი მეორე სართულზე ვარ. ეგ პირველი სადარბაზო არის. როგორც კი შემოუხვდით კორპუსთან, მესამე სადარბაზოში უნდა შემოსულიყავ. ეს პირველი არის? კი, ეს პირველი არის, როგორც წესი პირველია. წუთი. არა, მესამე აწერია. ანუ, ლოკაციაზე რო დახვდო მართლა, თქვენ ხართ გზის იქ, სადაც არის დასმული ლოკაცია, იქ არ ხართ. სადაც დასმული იყო ლოკაცია იქ რომ მოვედი, ეგ კორპუსი თქვენი არ იყო და მაგით. ანუ მე კი ჯერ კიდევ მიჩვენებთ, რომ სამი წუთის WhatsApp-ში რო გამიზიაროთ შეგიძლიათ live ლოკაცია, ყველაზე კაი ვარიანტი ეგ არის. ბატონო? WhatsApp-ში რო გამიზიაროთ live ლოკაცია, ყველაზე კაი ვარიანტი ეგ არის. კარგით, ახლა ჩავიმზადოთ. ვოლტი თქვენი ხო არ არის? კი. ატრია თქვენი? კი. კი. მადლობა. არ. შო, ეგ არის. ეს დავტოვეთ. ორი ნაბიჯი ღიაა ვაფშე ეხა ალბათ ღია. არც ვიყიდი. გადასტორო ხო? მადლობა. შო, ეგ არის. ეხა უმცა ვოლტ მარკეტი შეკვეთა მე მაქვს ვაკეში. 6 ლარად. ავედით. მოდი, მოდი შენ მოდი. წავედით. აი ეს ღია მაქვს ღადაო, ვაიმე. ამის გაღება არ შეიძლება არანაირად ძმაო. ყველაფერი ხო აქ არის? აი, ყველაფერი აქ არის. იქედან პირდაპირ და მერე ჩავუხ. აუ, წვიმსო, ეხა არ თქვა ძმაო. ოღონდ წვიმა არ იყოს. წკლები ვიგრძენი რა. And I'm feeling alright, baby, I just wanna say. თითქმის მოვედი უკვე. ანუ ეს არა და მეორე მე მოგვეჭველი ხომ? 72 ნომერი. Entrance 1. ეს არა. გამარჯობა. დემილ. არ აი ესეც დავტოვეთ. ეხა ველოდები შემდეგ შეკვეთას. ოპა. ეს რა არის? ბენი რა? აი იყოს ჯანდაბას. არ ვიცი რა არის, მაგრამ იყოს. ნაპოლეონი მე მაქვს. ოი. ბენეფიკი ისევ. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. აი. როგორ? 20 ლარის სურდა. ქეში ვაფშე არა მაქვს. ხო, მთავარია ეს არ ამოტრიალდეს. ეს უპრავა ბიჭო? მეც მაგარი ვარ, არა ის უპრავი. რამდენ ხნიანი შუქნიშანია ბიჭო. კაროჩე, აქედან სულ პირდაპირ მივდივართ. მერე ავდივართ ამაშუკელზე და იქ არის რაღაც. დავუბრუნდით ისევ ოღრო-ჩოღრო გზებს. აი აი. აქ დაიმტვრა რამე? სანამ არაფერს არ ვაკეთებთ, ძალიან მაგარ სერიალს გირჩევთ, From ქვია. ისე ჩაგითრევთ, რომ ეგ არ გამოხვალთ. ეხა ახალი სეზონი გამოვიდეს რა. როდის არ ვიცი ახლა. ძალიან ვეგობდები. აი მისტიური საშინელებათა და ფენტეზი თუ გიყვართ, ერთი-ერთში ეგ სერიალია ძმაო. თან მე მგონი იმდენ პოპულარული არ არის. ბევრმა არ იცის. ლისი რეზიდენსი ეს არის? ო რა ხელმაქანაა. Apex ლისი რანაირად არის? Apex ლისი ეს არის? კი, მაშინ აქ ვარ. როგორ? რა მიხარით? საკვანიტროდან ხო ბენეფიკი? კი. კი. მადლობა. მე ეხა ჩავალ აქედან. რო მალე მოვხდი სააკაძეზე. გამარჯობა, 7 ლარის პრემიუმი მინდა. აი ეხა ყველაზე მაგარ რაც არ მინდოდა იყო წვიმა და წვიმა მოდის მაინც და მაინც გამოცხადებული არ იყო. არა, არ მინდა რომ ვიდეოს ეხლა მოვრჩი. ძალიან არ მინდა. ბიჭო, მაწვიმის იცი რას არ წვიმის, იმენა მაწვიმის. ახ ბიჭო, მომისრიალდა. ძალიან მომისრიალდა. ყველაზე ოპასნი ეხა არის ეს სიარული მოყვედით. ახალ ნაწვიმარს, ყინულებითაა. კი გადაიღოს რა ნეტა რა. იმიტომ რომ ვიზორს ვერ დავიფარებ, ჩაბურული ვიზორი მაქვს. სალარიანს არ წავიღებ არაფერს ეხა. ნაწვიმარზე ნაყდად ძმაო. მოგებთ სახლშიც ვიყავი მისული, გამოვიცვალე სანამ წვიმამ გადაიღო რაღაცები, დავტენე ტელეფონი, GoPro-ც და ვაგრძელებ. 3 უკლია 7 3 საათია რა. 22 54-ზე. 13 პირველ 11 საათზე დავტოვე, ბოლო შეკვეთა. 4 საათი გავიდა მაგის მერე. იმედია შეკვეთები იქნება, ტყუილად არ გამოვედი სახლიდან. ეხა ავიღე რაღაცა 14 ლარიანი შეკვეთა. მაკდონალდიდან და კიდე რაღაც არაბული რაღაც რესტორანია თუ ფასტ ფუდი არ მახსოვს რა ქვია. აი ეხა მთავარია არ მალოდინო დიდხანს. თორე აზია იქნება ამ 14 ლარიან შეკვეთას. აწერია 3 წუთი. და ეხლა არის 4-ის 1 წუთი. აუ აი ნახოთ აბა. Hello, Mini Dubai is this? Is this? არ ეგ საიმე. ეს არის ხო? არ არის. რა რა ჰიდროილ სიტი. მაგრამ ზუსტად არ არის. გამარჯობა, ეს რამდენ ხანში იქნება? ეხლა ბატონო გაწყობ. ეხლა აწყობ? ეხლა აწყობ? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კოლა უკან არ დამეღორება. იმიტომ რომ დიდი კოლები მიდოს, ნუ ჩაეტია ბადეში და. და ერთ ლოდინში დავკარგე ალბათ, ნუ 12 წუთი რა, დაახლოებით რაღაც ეგეთი. კიდე ოკეია. მე მეც მეგონა დავკარგავდი ლოდინში. აი ეგ ეგაა კაი, რომ ღამე ძალიან ჩქარა მინდა შეკვეთა. განიშნულების ადგილზე საერთოდ საცხოვრები არ არის ერთი შუქნიშნებია ეგეც ზოგან ისა მოკლებული აქვს დრო. რომ მალე ინთება. ოპა, ვილი, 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 საღო, საღო, საღო. 8 წუთია დარჩენილი მიტანამდე. და 3 წუთში იქ ვარ უკვე. აჰა. და ვარდიული თავა გადავალ. აი მე რა მხილა ჩასაცვლელია რა, აქ ვერ ჩავალ, რა შანსი არა. სადარბაზო. ალო. გამარჯობათ, კურიერი ვარ. თქვენი სადარბაზო რო შემოდიხარ არკაში პირველივე არა იქ გზის მხრიდან? დიახ. ოკეი. ლიფტში არ შეხვდეთ, თუ ამოხვალთ მეხუთე სართულზე ამოდით, თუ არა ჩამოვალ. ამოვალ, ამოვალ. აი მეხუთეზე ვარ მგონი, კარგი გამიგოთ. მას ლიფტი კარია ეგრევე ხელმარჯვნივ მათ დადეს და აუცილებლად გადაგდები კარში რომ. აი სართული არ ვიცი, მეხუთეზე ვარ თუ არა. თეთრი კარი მარჯვნივ? ვირვაღებ კარს, ბოლო მე რო აიღო. აი ხა ხედა. აი თეთრ კართან დამიდით. აა აქ, ოკეი. არ წავედით დავტოვოთ მეორე შეყვეთა აქ. ახ ბიჭო. აი არავინ არ არის ამ ჯერ. რა მაგარია. აი ესაა ცხოვრება რა. ოპა. პირველად ნახე ლიფტს. ის დაბლა ქონდეს. ღილაკი. აჰა. მოწევა აკრძალული არისო. ძალიან ფრთხილად, აი ეს ხეზეც უკვე უფლიანი ვარ. ვაიმე, ვაიმე. 24 ნომერი იქ მითითებულია, რა გავიდა 24 რომელი? Hello? I am on the sixth floor. Can you open door? Yeah, okay, I'm coming now. Enjoy. You're welcome. ანუ რო რამე მე-6 სართული იყო მითითებული და ქვევით იყო თვითონ მომხმარებელი. საპორტი მეუბნება რომ დანომრილი არ არისო. 24 ნომერი უწერე მომხმარებელს და არ იყო დანომრილი, როგორ უნდა გამეგო მე რომელი კარები იყო მაგის ყოველს ვერ გავაღვიძებდი. ღამის 4 საათია. წავედით ქვევით ეხლა. რაღაც შეკვეთები ავიღო. იმიტომ რომ ამ სიმაღლეზე არ იძლევა შეკვეთებს. მოკლედ ეხლა ავიღე შეკვეთა საიბერშოპიდან. და რატომღაც მეგონა რომ რაღაც კომპიუტერი უნდა წამეღო. მაუს-პადი ან მაუსი და კრემ-სუპებიო. რავი რა არ იყო ჭი. იმ პატარა რესტორანი გაიქით. აი რამე მომწვავი აღწერაში, იმიტომ რომ აქედან შეკვეთა არ ამიღია არასდროს. აა საიბერშოპი მარცხენა მხარე რატო არ მონიშნა, მგონი რომ მარჯვნივ არის საიბერშოპი. გამარჯობა, შეკვეთა საიდან უნდა ავიღო? მეორე კარიდან უნდა შეგვიყვე. იქიდან? გზიდან? კაი მადლობა. სად არის მეორე კარი? ბატონო, აქ. ანუ აქ არაფერი არ არის. კარებია, ეხლა არ არის კარი. აქეთ აღარ იქნება არაფერი, პონტი არ არის. აი ობიექტის ნომერი მომწერეთ ხო ეუბნები, იმიტომ რომ იმ გოგომ ითხრა აქ არისო და აქ არაფერი არ არის. დიახ. გამარჯობა, კურიერი ვარ, თქვენი ობიექტიდან შეკვეთა საიდან უნდა ავიღო? თქვენ სადა ხართ? ეხლა ვარ ნიკორასთან ზუსტად. კანდელაკზე ვარ ნიკორასთან, აი საიბერ შეკერვარი მანდ ვარ რა. ნიკორასთან არის, ეს ზევით ადი. საიბერშოკი იქნება. ანუ საიბერშოკში უნდა შევიდე ეგრევე? კი, კი. აა, ოკეი. აქ უნდა შეხვიდეთ, ცდობით მიგასწავლეთ. ხო, ეხლა მივხვდი, კი. აქ უნდა შევიდეთ მეორე არა, მან საწყობია. გამარჯობა. ეს ხო? 33, ზევით წერი. კი. როდის შევწუთი? აჰა. მადლობა. მადლობა. აი, მე დამცხა. დინ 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 დინ. აიმე, რა ტყუილად მატარე საკეთე ბიჭო. ნუ პატარა ისტრიმი წელი ვარ. ამას არასწორად მიყავა რა, უეჭველი ვიცი. დომუსში უნდა შევიდე, იქიდან მხრიდან რა ქვია. თამარაშვილიდან. წავიდეთ თამარაშვილით მაშინ. დომუს, დომუს. დინ დინ დინ. C5 C6. ოკეი. ვა, საღოლ. არაფრის მო. ყველა რაკურსში ხედავ აქ შენ თავს მე მგონი. ვაფშე. გამარჯობა გემრიელად. ის თბილისი არ არის კაი ადგილი. ოპა, ოპა, ოპა. ამხელა ატემია ჩემი. გამარჯობა. 458 ნომერი მინდა, ხო? ოკეი. აუ, ცუგ. დინავს. უიმე რა საყვარელი ხმად მოგეფერე. ცუგ. ოი, თუგო. ჰე ჰე. რა საყვარელი თათები გაქვს ბიჭო შენ? აა, საყვარელი ხარ. ოი ოი ოი. ოი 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 ოი. აჰა, მოგეფერები, აჰა, აჰა. აჰა. აია, აია. აია, აია. აი, წავედი მეჩქარებ. გონია რომ ქალაქში მარტო ვარ. და მარტო პოლიცია დადის ხოლმე ხანდახან. აი რა ჯერ უნდა შევიდე ხო? Hello? Hello. Can I speak Georgian or English? Yes, I'm coming. 1 minute, okay? Yeah, okay. Hello? Yosef, right? You're welcome. რა ეგ არის ესე დავტოვეთ. წავედით უკან. მოკლედ დავიღე 14 ლარიანი შეკვეთა ბინგო შაურმადან და მიმაქვს ორივე თითქმის მასივში. იქნება 5 წუთში. გამარჯობა, ეს ნომერი მინდა. და კიდე ერთია ეს, მაგრამ მზად არ არის ალბათ, ხო? 316 700. ეს არის? ხო, ეს არის. აჰა, ოკეი, კარგი. დიღმის მასივში რომ მოვხვდე მე ხა ყველაზე მოკლე გზა სანაპიროა, ამაჩქარე. არ მიყვარს სანაპიროზე სიარული. ოკეი, ოკეი. ой, დედა, ეს რა იყო? კიდე კაი მეორე ხელი მოვკიდები. გამარჯობა, თქვენი სადარბაზო მეორე არის ხო? აი ღია როა. აი ოკეი. აა, გარაჟი არის სადარბაზოსთან? ოკეი, კაი. ჩემი არს. წავედით. ალბათ აქედან არის სადარბაზოები. მოგეხვეწე ბილეტი არ იყოს გაფუჭებული რა. რა ვერ ავა. ბავშვობაში მახსოვს, ამაში დებდნენ, მავთულს დებდნენ ხოლმე ამაში და რამოდენიმეჯერ რო ჩადებდი, უფროს ჩადიოდი. გამარჯობა, თქვენი არის შაურმა ხო? გემრიელო. არაფერს. მოკლედ ეხლა ავიღე ბონანოს შაურმა 13 ლარად მაქვს ევროპულ უნივერსიტეტში. ბონანოს რეკომენდაციას ვუწევ, ოღონდ მარტო ფრეშს. მარტო ფრეშს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ბონანოს შაურმას ბევრი შაურმა ჯობია, მაგრამ ფრეში ძალიან კაი აქვს. თან პორციაც დიდია. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. არა, 13 ლარიანმა შეკვეთამ გაასწორა ძმა, მენადაკია. უკან მოტო მომყვება თუ მოყვედი, ვერ გავიგე. ანუ მე ხა ანუ მოვტრიალდე და მატრიალებს ძალიან შორს, ანუ ძალიან შორს. ხო და მე ხა ვფიქრობ ბარდიული ხო არ წავიდე მე. ბარდიული კიდე არ მგონია ამ ხელზე იყოს გაშლილი, რომ სუნევია რომ მოყვედი. ნახეთ აბა როგორი ბარდიულია. არა, რაღაც ძალიან ნიტოა. University site. Site, ანუ აქეთ. I guess. Entrance 5, entrance 5 ეს ნამდვილად არ არის. Hello? Do you hear me? 1 minute. Are you down? Yeah, I'm down. Can't find your entrance. They don't have numbers. That's you, I'm here. Yeah. Hello? Yeah. You're welcome. აი, ნახოთ აბა კიდე რომ თუ მომცა. გავაგრძელებ, გავყვები. რამდენი საათი გამიგია მუშაობა მაგას დავითვლი. იმიტომ რომ დიდი ხანი ვიყავი ძალიან სახლში რომ გაწვიმდა, მე სახლში მივედი და სანამ არ გადაიღო არ გამოვედი. ამიტომაც მეც მაინტერესებს რამდენი ხანი ვარ ეთო. ეხლა მოცა მოვიდი, მოდი 4 და რაღაციანი და მიმაქვს საათი. ეს არ ვიცი რა ადგილია. What the fuck? ცოტა რა გაწერია. 667 ხო? კი, ეს ხო? მადლობა. აი ეხლა მთავარია ეს არ დამიღვაროს. მივდი ვახუშტი მაგარტი პირველი ნომერი. ანუ გავაფიქრე რომ გავალ ეგრე მარცხნივ შევუხვევ რა. იქ არ ეგრე მახსოვს რაღაც დიდი შენობაა და იქ იქნება. ეგ არის. ამის მეტი არ მგონი შეკვეთა მოცეს ეხლა ნორმალური რაღაც. ძალიან გვიანია. ძინავს ხალხს. უიზოლირა დასვრილი, გარდა რომ მივედი სახლში გავუწმინდი. Hello. Hi there. Thank you. You're welcome. აი, წევერით. I mean, წევეით. წევეით, you know. რომ მივალ სახლში და დავამონტაჟებ ვიდეოს, გეტყვით ზუსტად რა რამდენზე ვარ. იმიტომ რომ რას მე დავთვალე ეხა 6 საათში ვარ 106 ლარზე, 110 ლარზე უკვე. და უფრო ზუსტად რო გითხრათ სახლში მივალ და გეტყვით რა. ეხა აზრი არა აქვს. ყველამ არ შეიძლება. ჯამში გამოვიმუშავე მთლიანად 110 ლარი. პირველი შეკვეთა ავიღე რომ დავიწყე 9-ის 23 წუთზე, მორჩი 11 საათზე და მერე რო გამოვედი სახლიდან 3:18-ზე, 3-ზე, 4:18-ზე ავიღე პირველი შეკვეთა და ბოლო დავტოვე 6 საათი გამოვიდა ჯამში და 110 ლარი და მაქედან 1 ლარი იყო ელექტრონული გამოწერა, არხის არ დაგავიწყდეთ ხალხო. თუ დალაიქებთ მშვენიერი, მე კი შეხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად.